მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე. ორი თვე დაიკარგა ადამიანი და ვნახოთ აბა მისგან ნაბიჯები. მისგან ნაბიჯები, ეს შეკითხვა შემოვიდა პირდაპირი ჩართვის დროს და უბრალოდ ვერ მოვასწარი რომ პასუხი გამეცა მაშინ. Da, ai ეხლა ვცემ პასუხს ამ ქალბატონს. Ორი თვე დაიკარგა პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან. Რას იზავს მისი ნაბიჯები, მოგწერთ თუ არა, დაგირეკავთ თუ არა და ასე შემდეგ. Ნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინაც, შეიძლება თქვენ გაინტერესებდეთ ეს საკითხი. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Თქვენი ურთიერთობა როგორ ჩანს ეხლა? Ani urtiertoba, როგორ ჩანს ეხლა, მე უნდა გაჩვენოთ ეს. Თქვენ აკეთხართ ის იქით. შუაში არის ემოციური გარღვევა, რაღაცა მოხდა თქვენ შორის, კონფლიქტური სიტუაცია. Ეს პიროვნება ცოტა არის განზე იყურება. არა, მშვენივრად. Იცით როგორ არის, ეს ნაწყენია. Ნაწყენია და მინდა გითხრათ რომ ეს არის ისეთი პიროვნება რომელიც ძალიან უცბად იცვლის მიდგომას ადამიანთან იცით ქალბატონის მიმართებაში ვამბობ თუ რამე ეწყინა ძალიან ადვილად შეუძლია მისი ცხოვრებიდან გასვლა ამიტომ ასეთი მამაკაცის ცხოვრებაში თუ იმყოფებით აი ესეთი ტიპაჟის კვერთხების მეფეა ეს ერთხების მეფე რომელიც მოიაზრება როგორც საყვარლის სტატუსით მამაკაცი. Მოგლეთ სულ უნდა იყოს ფორმა, იყოთ ფორმაში, მოწესრიგებული, კარგი ხასიათებით, პოზიტივით, ღიმილიანი და უნდა შეუქმნათ, ასე ვთქვათ, პირობები და წუთები ბედნიერი, პოზიტიური და მხიარული. Ისე სხვანაირად ეს პიროვნება არ გაგიჩერდებათ. Ესეთია, უბრალოდ. Ქალთან ურთიერთობაში ეს ადამიანი უნდა გრძნობდეს კომფორტს. Აბა ნახოთ ახლა სადაც არის, როგორ არის, რას ფიქრობს თქვენთან მიმართებაში, რას ფიქრობს. Რას ფიქრობს თქვენზე ეს პიროვნება? Ეს პიროვნება დარწმუნებულია, რომ თქვენ დაურეკავთ. Თუ დაუშვათ, მან არ დაგირეკავთ, თქვენ აუცილებლად დაურეკავთ. Როგორც იცით, თავის შესაძლებლობებში ხართ ძალიან ქარიზმატული, ძალიან თავშია გავარდნილი ის, რომ ქალებს მოსწონთ. Ხიბლავს ქალებს. Აი აქ ჩანს, ესე იგი, ცხრიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, როცა თვითონ არაპირებს ნაბიჯის გადმოდგმას, ანუ ელოდება თქვენგან ნაბიჯის გადადგმას. Და აქეთკენ კიდევ ჩანს რომ ეს არის რვიანის ხმლები სიტუაცია როცა გამოვალი მდგომარეობა თქვენ არ გინდათ ნაბიჯის გადადგმა თქვენ ელოდებით მისგან ნაბიჯს პრინციპულად ელოდებით მისგან ნაბიჯს ამ დროს ის არც აპირებს იცით ის დარწმუნებულია რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯს აბა ნახოთ ერთი შევეკითხოთ აი გამოვიტანოთ ასე ცალკე ნახოთ, შევეკითხოთ, რამდენად არის ეს პიროვნება ნაბიჯის გადმომდგმელი თქვენკენ. Ნახოთ, ვკითხოთ, რამდენად არის ეს პიროვნება ნაბიჯის გადმომდგმელი თქვენკენ. აქ ჩანს შვიდიანის ხმლები. Შვიდიანის ხმლები, მე მგონი თქვენ ხვდებით, რომ ეს ადამიანი გაგვირდებათ. Მას საერთოდ არ ადარდებს ეს სიტუაცია. Გადარდებთ თქვენ, თქვენ ფიქრობთ. Თორემ მას არა. Საერთოდ არა. Გადადგავთ ნაბიჯს, გადადგავთ, არ გადადგავთ, ის თავის გზას მონახავს. Ნახოთ თქვენ მის ცხოვრებაში, აბა ნახოთ როგორი ქალი ხართ თქვენ მის ცხოვრებაში. თქვენ მის ცხოვრებაში როგორი ქალი ხართ, შევეკითხოთ აბა.
când mișcăure bășeșcăt, erti uig blocali, romisat, argaum, arumartlebs pirat să gătrebși. Am azi atunci bierebș, gibatona. Pirat scăure bășit când argimartlebt, magram bedinirat gznopt tavs mastan. Miu credava tamis espironoba mai înz argindopt da, is ardgavs nabijebș. Anu amet absedat, când savaroudot cecutati setia dameni romelit manipulirebș tkvenit, tkveni gznopebit. Vom nahoterti Ramdina Cimbrale Belik, ne bai Sadamien, tu ești nimart. Amadamien, ești prioritatea Iaris, frutavisi Sakmianuba, da, Giro Gorara Epicreba, ești urtirtuba, ești ambavit, tu ești gomarioba, ești magram, ești uratreba, gadaks, upro, gadaks, ajam pinaseb, ești materialul, ești urtreba, da, naglebat picrops, tkvense. Bedinirat gznobs tavs ise rogorc aris da tkven ki dardobt gesmit is mshvenivrat gznobs tavs ai ese marto rogorc aris magram tkven ki dardobt is ikvebeba im energiebit razats kvia manipulireba sva adamianis tkvengan igebs es adamiani energias tkveni energiebit ikvebeba da am energiebit is kharobs da dges kargat gznobs tavs vnakhot aberti misi Bumerangi, bumerangi, rogor gadaobdes samagiros, samqarodan, bumerangis principi, rogor gadaexteba samagiros, tu es ari bolo shegitva, kho? Bolo shegitva, mde, kidev aris ragatsa shegitvebi, rats unda davsvat, aba vnakhot, mis chovrebashi aris tu ara svavinme. Mis chovrebashi svavinme tu aris. Ki, aris. Es adamiani ari gartobis moqvare. Mazare aux problema am hrif, mistuis ceule privie, se ti tschaureba, ceule privie, tschaurebis tresia, mistuis. Gvertrebis de dopalician, smis gvertit nahet, a se ti kali, temperamentiani, dar gos sexuali partniori. Aba mismi mart misi kuznobebim nahot, mismi mart misi kuznobebim. Uf, tkeroico de diskalit zatan joligas. Im kalsats. Im kaltanats manipulirebis aiam manipulirebas axtens am kalis gznobebze am kalzedats ki da am kaltanats uputsdeba urtiertoba ai emotsiuri gargova chans vnakhot isev davrundet tkvens urtiertobas aba vnakhot tkvens urtiertobas davrundet ramdenat mosun samqaros es urtiertoba tkveni urtiertoba mastan vnakhot სამყაროს ამდენად მოსწონს. Თქვენ იდანჯებით ამ ურთიერთობაში, აი ნახეთ. განკითხვის ჟამი. თქვენ იდანჯებით ამ ურთიერთობაში, თითქოს ეს არის კარმული ურთიერთობა. რაღაც ბევრ ამეზე გმართებთ დაფიქრება. ეს არ არის სწორი ნაბიჯი, თქვენთვის არ არის სწორი ნაბიჯი. Და თქვენ ამოხვედით. Tkven, შესანიშნავი ქალბატონი, შესახედავად, energetikit, სასურველი, მამაკაცისთვის სასურველი ქალბატონი, ყველანაირად შემკული, გარეგნობით, ჭკუით, გონებით. Ფინანსურათაც ძლიერი ქალბატონი, რა გიჭირთ თქვენ ისეთი, რომ აი ამ პიროვნებაზე ასე ჩაიციკლოთ და ასე, ასე ვთქვათ, გაინერვიულოთ თავი. Ექვსიანის კვერთხები ამ პიროვნებამ გაიმარჯვა თქვენზე ფაქტიურად ტრიუმფალური სვლა ჩანს თქვენზე გაიმარჯვა როგორც ასეთი თქვენს მანიპულირებას თქვენი სიყვარულით მანიპულირებს ეს ადამიანი აქ ამოდის ცხრიანის მონეტები ჩანხართ მარტო და ოცნებაში რომ ეს პიროვნება იყოს თქვენს გვერდით თასების მეფე ჩანს კიდევ ეს არის სულ სხვა ადამიანი, რომელიც თქვენზეა შეყვარებული, მაგრამ ამისკენ ზურგით ხართ მიქცეული. Ეს არ მოგწონთ, თქვენს გულთან არ მოდის ეს. თქვენს გულთან უფრო მოდის ის, კვერთხების მეფე. Თასების მეფე არა. Თასების მეფემ გზნობი არის შეყვარებული პიროვნება. Ცხრიანის კვერთხები, ეს კოშმარული სიტუაცია მალე დასრულდება, ჩემოკარგო მალე დამთავრდება თქვენი ეს ნერვიულობა. Და ვნახოთ, რამდენად მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა.
რამდენად მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა ერთი ვნახოთ. Კაცი რომ ორივე დაიკარგება, იმას უკვე სანახევროდ დავიწყებული წავხართ და უკვე სხვაზედაც ფიქრობს. Უკვე ფიქრობთ ახლა ორივე ისე გაძლებს ქალის გარეშე კაცი. Mașina va ta atuhepsa mgat. Da, i-a spus că intuiți vargeps, arțuistuis. Acțiun se sege samgaros, ramdinat moson se surtir tobat kentuis. Așin la dara. Scheulist kivilam de gant de bida se guarul ga hasiatept. Da, scrianis kvertrebi. Es gaivlis e sambavi, gaivlis, șașandeli tovlivit, gaivlis, ciudat că nici horibi de neseț avat arsul și. Ak chans ai es pirovneba, sheumdgari dauguinebeli adamiani, romelmat shezlot kveni grznobebit manipulireba da ertkvar energovampirs tsarmoadgens. Ragatsa periodi iknebit marto, magram damshvidebuli. Gaivlis es situatsia da tken damshvidebit, dazgnardebit. Magram ekhla albat fikrobt, rom manis gainteresebt is dabrundeba tu ara. Modis shevekitkhot mogle da konkretulat. Ორივე გავიდა, არ ჩანს ეს პიროვნება, მისგან ნაბიჯები, მისგან SMS-ი, მისგან ზარი, მაგათ. Როგორ ჩანს? Სხვათაშორის აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, გექნებათ საუბარი. Gekinebat saubari, magram rogoricit, mainz, tkven tkvensas rom gaidzakit, istavisas ro gaidzakit, magram ai am saubris dros, mohteba isev tkveni sherigeba, ragatsa periodi, ara ditkhans, magram ragatsa periodi ikneba. Ai es ragatsa periodi, tkven zalyan dit sikharuls moganichebt. Ai nahet, ai eseti situatsia. Anu nahet rahteba, ragatsa periodit, tken shezlebt, rom moibrunot es adamiani, magram didi khnit vera. Is mainz aris gamsuleli, gesmit, mainz ari. Misi ertguleba tkens mimart vnakhot, ai eseti shekitvats davsot da davasrulot. Misi ertguleba mimdinarob sajaro gashla. Garantias ver vizlebi, ro ushualot tkenze vsaubrob ekhla da tken titonats khtebit albat amas, kho? Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად აროს კარტის გაშლის შემთხვევაში. Მისი ერთგულება. ის ერთგულია თავისი და თავისი საქმის, სხვა არავინ არ აინტერესებს მას. Არავინ. Ძალიან სამართლიანად ხდება, რაც ხდება ახლა თქვენ ცხოვრებაში. Tu ești ადამიანი gava, ești egi gamsulelia, unde gavides, da mi gere tmet quen, da ar gavo et rait quen, it's rem lebit roit quen, datmet, datmet, imitoro, mas moak seriozuli, sulist kivilit quen tu ista es ratkin, dat ho ratkin dat aseti urtir tu, ratkin dat aseti si parul tu, mogit anat sulist kivili, gulist kivili, da fizikuri scheulist kivili, argin dat. Gaușit țarsulși ce mu cargo, gaușit amas arcvia si paruli, arcvia amas. Kalis siparul de kalis pativisema. Ori tverom kasi midis da archans. Ugot kandidona tsunami hudet rom eskasi apireps kengan gasulas. Și am ținut bat ono es ori tver arginat amdini lodini upro adre daureget. Daureget adre rom adre period și gaigot home misi damuk idebulbat kwenzbumat. Am dehaz agari nevioulept ho. Hoșele vor upro patara period și gaigot. Raz picrops ეს ადამიანი. Animas getuit, anși gaginept, an ragazas getuit, te morcea, da usot certils, ho? I picrept rom amas, agar ucoroar cavi de cemit, schore bitan gagzele, duxas bolus da bolus. Ori tvero nerviul, da sami da otchi tve. Și ei bralit sa gutari tavi. Și ei bralit. Schovre bari, gzeldeba, gza partua, ასე ვთქვათ, და იმ მამაკაცით არ მრთავდება კიდე მამაკაცთან სქესი, არიან უამრავი მამაკაცები. Da, agretuie, mama ca se bistuise, ați vama, uamravi kalebi ar se boben, ho, da, erceru ceai ciclebit, ho, mes, armi mačnie, rad, kentis, nu tangiat suls, nu tangiat, nu dat tangiat, kentis, suls, nervul sistemas, znobebs, codua suli, codua.
Aia se ce mucarge, bo didi ma dubaro, mi ure didi ma dubaro, misminet, tkenim ope bodit taros arxem, ta gaishala es taro, mziani taro, mi asi si varku am taros, sum zis perepsia, ukanats, aketat, sum zis perepsia, talien, talien, gargi, mi uarsis taro. Didi ma dubaro, mi pavit ce am talentat, rom, misminet, rom, mi uret. Gamuhate tkeni. Mădlirba videoul scămo da like-et, titelul tkveni like umnișnulovanesia, chem twist, aros twist, tkven twist, nugoț energiebis gatsula gamoțulis principi, ai ise. Visac mogesurubat personalurat aros gashla, shegizlia chemo mehmaurot, da mi rekot 599 577 343, vimeoreb 599 577 343. Da, mi reket, da, mi mesijet, da, od 4 sati, da, tkveni tis gavshalot, taro, tkveni savi, shegit, khevze, tkveni ve, chartulobit. Am informatsii tkveni knebit gavtkhilebuli, anu sheia raghebuli. Minda gesurot, jamtheloba, bednireba, kargat, opna, da, khvtishe, tsevna, konnotet. Momoval, shekhvetramte.